გორის მუნიციპალიტეტში მმართველი გუნდის პროპორციული სია ხვალ გახდება ცნობილი. ამის შესახებ ინფორმაცია TV მონიტორინგს ქართული ოცნების მერობის კანდიდატმა კონსტანტინე ბუზალაძემ დაუდასტურა. მისი თქმით, 5 სექტემბერს გაირკვევა, ვინ დაიკავებს საკრებულოში უმრავლესობის ადგილებს მმართველი გუნდის გამარჯვების შემთხვევაში. ბუზალაძე დარწმუნებულია, როგორც საკუთარ, ისე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების გამარჯვებაში და ამტკიცებს, რომ ვერც ერთი პოლიტიკური ძალა ვერ მოაგროვებს საკმარის ხმებს საკრებულოში უმრავლესობის ჩამოსაყალიბებლად. შეგახსენებთ, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები საქართველოში 4 სექტემბერს ჩატარდება. სია არის დაკომპლექტებული კვალიფიციური ადამიანებით, ხოლო ვინაობა გამოქვეყნდება მათი უახლოეს მომავალში, დაველოდოთ, მოვლენებს ნუ გავასწრებთ, თუმცა მინდა დაგიდასტუროთ, რომ იქნებიან მაღალი კვალიფიკაციის მქონე ადამიანები. მოსახლეობისგან გამოცხადებული ნდობა აშკარად აჩვენებს, ვის მხარეს არის მოსახლეობა. ჩვენი მოქალაქეები არიან საკმაოდ გონებამმახვილი, ისინი არჩევენ ნათელ მხარეს, ასე რომ გამოჩნდება 4 ოქტომბერს თუ ვის მხარეს იქნება მოსახლეობა და ჩვენ გვჯერა და ვხედავთ კიდევაც, რომ მოსახლეობის უმრავლესობა მხარს უჭერს ქართულ ოცნებას.